ვაჟა ფშაველა. სიყმე სიბერედ ვაქციე, ერიკი ვერა ერა და იმედი მქონდა, ჩონგური მომმართე, დავჯემ ღერა და მეცა და ჰანგი მცმენელთა გულისა ამაზრ ზენადა ქმნილიყო ჩემთა მოძმეთა. თადა ეწია ზენადა შევამკემ თები მაღლები და ბარიათა სფერა და აზრი საერთო, საქვეყნო, მინდო და გასაკვერა და ამისთვის თავსა დავწიე, ვაქციე ნაცარ მტვერა და ბადიდე გმირთა სახელი კლავი და სულით დიდობა. დავძრახე ქვეყნის ორგული და შეურაცხყავ ფლიდობა, სიმაძღრე სიმშილზე ვცვალე, ფუფუნებაზე მწირობა. მინდო და არ შამებღალა, მეც მინდა დედაშვილობა პირნათლად მივალ საფლავში, მტკიცედ დავიცევ პირობა ამას მითვლიან ცოდვა და რაშიც მე მიჩნდა გმირობა, ავს დამჩხავიან ყორნები, გაუმართია ტყვილობა შემირცხვა ზოგის ნამუსი, გრძნობა, აზრი და ზრდილობა კაცობა დაუსახია ციჩერჩეტე და ვირობა, რამე თქმის. ული მკვდარია, სრემლი დის ნუგეშ მწველა და მე კაცთა შორის მეტი ვარ, უნდა გავიჭრაბელა და რაკი გადიქცა რეშმაკი ტკბილ მოსაუბრე გველა და თანამოძმე ეს ჩემი მისყურის მგდებელ ევადა. როს გახდა საქვეყნო საქმე უსუსურთ საღეჭკევადა.